მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ ისევ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტზე გვაქვს $1000. დღეს შევეცდებით, რომ დავპროფიტდეთ რა. ნახოთ რა იქნება. ამას გავხსნი ხა. ხო, რას შვებით ახლა დაალექთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც რო გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხება 7% ზემოდან. მაგერ არის შესარიცხი მეთოდები, კი აწერია ზემოდან ეგრევე 7%. ნუ ყველაფერია რაც გაგიხარდებათ სკინებიდან დაწყებული, PayPal-ი დამთავრებული. მოკლედ დავიწყოთ ახლა ვიდეოს გადაღება, სადაც უნდა გავხსნა აი ეს უფასო кейსი, რომელიც 90 ლეველზე მაქვს და 100 ლეველს ველოდები გიჟივით, მაგრამ ჯერ ძალიან დიდი დრო გვაქვს 100 ლეველამდე, იმიტომ რომ ეს სამი ლეველი არის წარმოუდგენლად რთული ასაწევი. 3 დოლარიანი სკინი დაგვიგდო. კაი, მოდი სტანდარტული ოფენინგი გვქონდეს დღეს, სადაც გავხსნით თავიდან SK Pro-ს და ასე SK Pro-ც გაიაფთა მე მგონი, იმიტომ რომ მე მგონი უფრო ძვირი ღირდა, როგორც მახსოვს 18 დოლარამდე ღირდა და გაძვირდა. ნუ როგორც ხედავთ, სასწაულად ცუდი რაღაცები დაგვიგდო SK Pro-მ. ტაკ, შემდეგი რა გავხსნათ? აქ რა არის ისეთი, რაც მინდა რომ გავხსნა ეხლა. მოდი აბა, აი ეს დაიმონდი გავხსნათ. ხუთი ახალი ერი. მშვენიერი რაღაცეები დევს საკმაოდ. თუ დააგრებს ოღონდ. ნუ როგორც ხედავთ, არაფერი ისეთი არ დაგვიგდო. 26 დოლარი მხოლოდ და მხოლოდ 50 დოლარიდან. კაი, ეს გავხსნათ. იაფი კეისები გავხსნათ დღეს, მოდი რა. რაც არ გაგვიხსნა, ისეთებიც რო გავხსნათ თან. აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ ისეთი. მოდი აქ ვნახოთ. აი რაღაც ჰიტი აქვს 5 დოლარიან Spot and Files, ესეც. აგერ ფეიდი დევს მშვენიერი კეის არდენი კუკრი. დევს რაღაცეა, მოდი. არაფერი აქ არ დაგვიგდო. ჩავუყვეთ დაბლა და ვნახოთ რა გვაქვს კიდე. ესენი მოდი არ გვინდა. მოდი სნაიპერი გავხსნათ. თიხუ. აქაც ფეიდი დევს, ოღონდ უფრო კარგი, იქ რაღაც უფრო იაფი ღირდა. არ ისე მოთხი იყო, ბოდიში. ისე მოთხი იყო. ყველაზე ძვირიანი 10 დოლარიანი დავგიდო. ცუდია. კარგი, ჩავუყვეთ კიდე ქვემოთ. ესენი თითქმის ყველაფერი გახსნა. აი ახალი კეისები. ვნახოთ რა არის აქ. მოდი დავიწყოთ რით? სტორკი ვნახოთ რა არის. ცალი. აქ სულ ისენი დევს, პრინტ სტრიმები. თეთრი იმის ისენი დევს რა სულ. რავი, რამე რო დაგეგდო, კარგი იქნებოდა რაღაც 17 დოლარებში რო არ დავძვრებოდეთ. არაფერი არ დაგვიგდია ჯერ მე მგონი რაც ვატრიალებთ ნორმალური. ხო, რა, არაფერი რა, იმენ არაფერი არ დაგვიგდია. გამომახსოვრდებოდა ყოველ შემთხვევაში. 75 დოლარის რაღაცეები დავუყარეთ. ეს ბოლო არის ძვირიანი. ტაიგერიც გავხსნათ, მოდი. რომელიღაცაში რაღაცა როგორ არ უნდა დააგდოს აი ესეთ იაფიან კეისებში ხა. ძალიან მაინტერესებს, როდემდე არ დააგდოს. როგორც ჩანს, დიდი ხანი კიდე, იმიტომ რომ არ ვიცი. აქ Desert Hydra-ო და Serpent-ი და რავი. არ უნდა რა, არაფერს არ უნდა დავარდნა ხალხო რატომღაც. აი ესაა ბოლო იმედი ამ ახალ კეისებში. აუ, აქ სიმწვანე გვაქვს უფრო. ცოტა ლამაზია ეს გალილი. ძალიან მომწონს. ვიზუალურად ძალიან კაია. 31 დოლარი დავაგდეთ აქ. აქაც ვერაფერი ვერ დავაგდეთ. რავი რა. ისევ ჩვენ კეისებში თუ დავაგდებ რაღაცას რა, მე მგონი, თორე რაღაცა ისე პირი არ უჩანს არაფერს. უცნობ კეისებზე მაქვს საუბარი. აუ, აქაც გადავიდა. არ დაგვიგდო. ეს რა, ეს არ გვაინტერესებს ამ ეტაპზე. აი აქ დავაგდებინებ ახლა რაღაც და დავაქამბებთ. შენი დედა ვატირე. რამდენი გვაქვს? 165 დოლარი გვაქვს. კაი, ეხა უნდა ავიღო აქ ჩემი კეისები, რომელი გავხსნა. ტაკ, ამაში ვერ დავაგდეთ. ამაში ეს არ გაგვიხსნა. მოდი აბა ერთი ეს გავხსნათ. და ბოლოს მოდი majors ვენდოთ რა, იქნებ majors გაუვარდეს. ან ამასაც არა, ამასაც ესეც არ არის ძველი თან field tested-ია. 74 დოლარი. და მოდი major-ი გავხსნათ, კიდე ცოტა 46 დოლარი კიდე გვაქვს და ბოლოსაც რამე მივახსნათ. აქაც ეს დავგვიგდო. კაი, 46 დოლარში რა გავხსნა ეხა მე? სკ-გოც გავხსნი, მოდი, ოღონდ ჯერ გავყიდოთ რამე 3 დოლარიანი. აი ეს გავყიდოთ და სკ-გოდში შევარდეთ. გადართო, გადმორთო, ჩართო, გათიშა, გაუშვა. აი ამ სკინებზე არც ერთზე არ ვიტყოდი უარს. კონტროლ პანელია, ვიცი. 5 დოლარიანი კონტროლ პანელი დამიგდო. შენი დედა ვატირე. კაი, ქამბექი გვინდა რა, თორე ამ იაფიან კეისებში რაღაც არაფერი ჩვენ არ გამოგვივიდა. რამდენი დოლარია? უფ, ჯერ ზედმეტად ცოტა არის. 150 დოლარზე ავიდეთ. აჰა, 150 დოლარი გავუშვათ, მოდი 400 დოლარში თავიდან დავიწყოთ ესე. მოდი იყოს ეს დანა. იყოს მარცხენა მხარე, აი ეს. დავაგდო მარჯვნივ, საინტერესოა. ეხლა მარცხნივ აღარ მოსწონს. მარცხენა მხარე არ მოეწონა. აი ეს არის სულ ჩვენი დღევანდელი რამდენია ეს? წეღან ხო გვქონდა 150 და 300, 400, ანუ 1000 დოლარი, 450 დოლარის სკინები დავყარეთ. საინტერესოა. კაი, მოდი იგივე, ოღონდ სხვა დანა ჩავდოთ. სხვა რა ჩავდო? კლასიკი ჩავდოთ, მოდი მაგის დედაც ვატირე. მარცხნივ, ისევ შევკიკინოთ. ისევ ზუსტად ისე აგდებს შეხედე. ზუსტად ისე, ნუ ზუსტად რა მარჯვნივ დააგდო რა. აი აქ დააგდო წეღან, ეხა. ანუ მარჯვენას ხოდია ეხა რა, როგორც ვატყობ ეხა მე. ასე რომ თუ მარჯვნივ აგდებს, მოდი ეს 500 დოლარში გადავცვალოთ. მინდა მე flip knife. ამ ფასში არ გვაქვს რამე ფლიპი ბანძი? აი flip knife StatTrak-ი. ნუ ჯანდაბას იყოს. 516 დოლარი, 28%. ორჯერ ბიჭო, რავი. როგორ არ უნდა დააგდო ერთხელ აქეთ ახლა სულ აქეთ ხო არ უნდა დააგდო, დააგდე აქეთ. შენი დედა ვატი. აი, ბიჭო, მე გადავევი. წავაგეთ. წავაგეთ. წავაგეთ, მაგრამ შეგვიძლია ჩვენ ეხლა აქ დაკამბეკება. მოდი იყოს 4000. იყოს ეს 35%. აქეთ როგორ არ უნდა დააგდო? აი ხა იქით არ გადახვიდი, არ გადამრიო კიდევ, კაი. ზღაპრის ბოლო მაინც კეთილი აღმოჩნდა რა. და 20000-ზე წავედით. ეს კაია, ეს კიდევ აქ რო გვაქვს, ყოველ შემთხვევისთვის მე რომ მიაჭერ და უცბად 20,000-ზე ახვალ რა. აი ესე უნდა მორჩე opening 100,000 დოლარიანს, რომელშიც ძალიან კარგად დამთავრდა ყველაფერი. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. კიდევ ანუ პროსტა იმდენჯერ დააგდო იქით, აქეთ უნდა დაეგდო რა ყველა პონტში ხო და დააგდო კიდევაც. და ესე კარგად მოვშლით დღევანდელ დღეს. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დებოზიტზე და გირიცხებათ 7% ზემოთ. ეს იყო Skin Club-ის მორიგი ვიდეო. დღეს დაგემშვიდობებით. თქვენთან ერთად იყო ზერონო, ეგრეთ წოდებული ვასკა. მომავალ შეხვედრამდე, პაკა.